ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ყურადღება, ყურადღება. ლაპარაკობს თბილისი. დღეს 1972 წლის 28 მაისია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთშეთანხმებით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი რიჩარდ ნიქსონი მეორე ტურს საბჭოთა კავშირში იმყოფებოდა ოფიციალური ვიზიტით 1972 წლის 22-28 მაისს. პრეზიდენტს აფრთხილდნენ სახელმწიფო მდივანი უილიამ როჯერსი, პრეზიდენტის თანაშემწე ჰენრი კისინჯერი და სხვა ამერიკელი ოფიციალური პირები. საბჭოთა კავშირში ყოფნის დროს პრეზიდენტი რიჩარდ ნიქსონი მოსკოვის გარდა ეწვია ლენინგრადსა და კიევს. საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის გენერალურ მდივანს ლეონ გილიაძე ბრეჟნევს, საბჭოთა კავშირის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ალექსი ნიკოლოზის კოსიგინსა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ რიჩარდ ნიქსონს შორის გაიმართა მოლაპარაკება საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობასა და მსოფლიოში ვითარების ძირეულ პრობლემებს შესახებ. განისაზღვრა დარგები, რომლებშიც არსებობს ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის ფართო პერსპექტივები. დღეს დილით პრეზიდენტი ნიქსონი საბჭოთა კავშირიდან გაემგზავრა ირანში, სადაც შაჰის მოჰამედ რეზა ფეხლევის მიწვევით ასევე შედგება მისი ოფიციალური ვიზიტი. ბათუმში შენდება საბჭოთა კავშირში უდიდესი, ხოლო ევროპაში ერთ-ერთი უმსხვილესი დელფინარიუმი. უზარმაზარი აუზები 4000 კუბური მეტრი წყალწყლის ბათუმის აკვარიუმის მახლობლად შენდება. დელფინარიუმში იმუშავებენ ოკეანოგრაფიისა და ზღვის თევზის მეურნეობის საკავშირო სამეცნიერო-კვლევით ინსტიტუტის საქართველოს განყოფილების მუშაკები. დელფინარიუმი ორი სამუშაო და ერთი სადემონსტრაციო აუზისგან შედგება. სადემონსტრაციო ნაწილი 540 მაყურებელზე არის გათვლილი. სულ დელფინარიუმში შავ ზღვაში ფართოდ გავრცელებული ოფალინის ჯიშის 11 დელფინი იცხოვრებს. ქარხანა გაზაპარატმა, რომელიც ჩაბმულია საბჭოთა კავშირის შექმნის 50 წლის თავის აღნიშნულ სოციალისტურ შეჯიბრებაში, ახალ წარმატებას მიაღწია. პროდუქციის რეალიზაციის 4 თვის გეგმა 1.8%-ით შეასრულა და გეგმას 34.000 მანეთით გადააჭარბა. საწარმოში განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობენ შრომის ნაყოფიერების ზრდას. შედეგმაც არ დააყოვნა. მიმდინარე წელს გასული წლის პირველ კვარტალთან შედარებით ეს მაჩვენებელი 8%-ით გაიზარდა, ხოლო პროდუქციის გამოშვება 7%-ით. თბილისის დინამომ საკავშირო ჩემპიონატის მორიგი ტურის მატჩში ლოკომოტივის სტადიონზე მიიღო დონის როსტოვის ასკ. მატჩი თბილისელებისთვის უიღბლოდ დაიწყო. მესამე წუთზე სტუმართა თავდამსხმელმა ჩიხლაძე მანგარიში გახსნა. თუმცა დინამოელები უპირატესობას ფლობდნენ და წარმატებას მიაღწიეს. 23 წუთზე ბურთი გაქვითა ზოზუაშვილმა, ხოლო 32 წუთზე კუცევმა წინ გაიყვანა თავისი გუნდი. მეორე ტაიმში გივინოდიამ და პეტრიაშვილმა კიდევ ორი გოლი გაიტანეს. თბილისელებმა გაიმარჯვეს 4-1 და სატურნირო ცხრილში მეორე ადგილზე არიან. ორი ქულით ჩამორჩებიან ლიდერს ვოროშილოვგრადის ზარიას. გადმოიცემოდა 1972 წლის 28 მაისის უკანასკნელი ცნობები.